რძის ნიშანი, ასე ქვია, შემდეგ თემას ჰეშტეგით. დღეს ჩვენ ანუ ახალი ქართული რძის ნიშნის შესახებ მოგიყვებით, რომელიც ერთმანეთისგან განასხვავებს პროდუქტებს, რომელიც წარმოებულია ნედლი რძით და ვთქვათ მეორე, რომელიც წარმოებულია ამ ნედლი რძის შემცვლელი პროდუქციით, ნივთიერებით. ეს ნიშანი მიეთითება იმ პროდუქტებზე, რომელიც მზადდება მხოლოდ ქართული ნედლი რძით და არ შეიცავს რძის ფხვნილს ან სხვა ტიპის დანამატებს. რატომ გახდა საჭირო ამ ნიშნის შემოღება, რისთვის გახდა და რას უზრუნველყოფს, და ამდენად გაიზრდება მოხარებლის ინფორმაციულობის ხარისხი. ამის გარკვევას ჩვენ სტუმართან ერთად შევეცდები. ჩვენი სტუმარი კი ლელა კობახიძე იქნება, კავკასიის ალიანსების პროგრამის მთავარი ოფისის კოორდინატორი. საღამო მშვიდობისა, ლელა, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოახერხეთ და ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. საღამო მშვიდობის. მოგესალმებით, ქალბატონელა. საუბარი უნდა დავიწყოთ იმ საჭიროებების შესახებ, რომელმაც განაპირობა ქართული რძის ნიშნის შექმნა, რატომ გადაწყდა აი ამ ნიშნის შექმნა და რას მოგვცემს ის ჩვენ ქართულ მომხმარებელს. პირველ რიგში მინდა აღნიშნო მომხმარებელთა კვლევა, რომელიც იქნა ჩატარებული კავკასიის კვლევითი რესურსების ცენტრის მიერ ჩვენი მხარდაჭერით. კვლევა ჩატარდა ძირითადად საქართველოს ურბანულ მოსახლეობაში და ზუსტად გამოვიკითხეთ, თუ რა საჭიროებები აქვს მომხმარებელს ყველისა და ძის პროდუქტის შეძენისას. მომხმარებელთა 53% ამბობს, რომ ყიდულობს აგრალურ ბაზარში ყველს ძირითადად, იმიტომ რომ ენდობიან გამყიდველს და ფიქრობენ, რომ იქ ნაყიდი ყველი არის სოფლიდან ჩამოტანილი ყველი. ანუ მომხმარებელს უნდა, რომ შეიძინოს ნედლი რძი დამზადებული ყველი და დღესდღეობით ეს არის პრობლემა. ისინი ვერ არჩევენ, რომელია დამზადებული ნედლი რძით და რომელია დამზადებული აღდგენილი რძით. შესაბამისად საჭიროება გაჩნდა იქიდან, რომ დავხმარებოდით მომხმარებელს, გაეკეთებინა ინფორმირებული არჩევანი და აერჩია თავისი სურვილისამებრ, რომელ ყველს და რძის პროდუქტებს შეიძლება. ზუსტად ამ ნიშნის გამოყენებით მოხდება მომხმარებლის ინფორმირებული არჩევნის გაკეთება და მისი სურვილისამებრ პროდუქტის შეძენა. დიახა, ლელა, საინტერესოა იმაზეც ვისაუბროთ, ამ ეს ახალი კონკრეტული ნიშანი რას მოიცავს საკუთარ თავში? ეს იქნება უბრალოდ ის, რომ რომელი პროდუქცია ან კონკრეტულად რომელი ყველი დამზადებულია ნედლი რძისგან, თუ იქნება დამატებითი გარანტია იმისა, რომ ეს აღნიშნული პროდუქტი იქნება უნებელი კონკრეტული სტანდარტების მიმდევარი და ასე შემდეგ, თუ უბრალოდ იქნება გამიჯნა იმის, რომელი ნამდვილი რძისგანა დამზადებული და რომელი აღდგენილისგან? კი ბატონო, ანუ ეს ნიშანი ზოგადად იდეა მხარდაჭერილია გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ. ასევე ნიშანი დაპატენტდება და უკვე რეგისტრაციაში შესული და დაპატენტება საპატენტში, ანუ თვითნებურად ნიშნის გამოყენების უფლება მეწარმეებს არ ექნება. საქართველოს ბიზნეს ინსტიტუტი არის კომპანია, რომელიც გაუწევს აუდიტს, მონიტორინგის ინსპექტირებას საწარმოს და ასევე იმ პროდუქტს, რომელზეც იქნება დატანილი ეს ნიშანი, და ამის შემდეგ მისცემს ნებართვას ამ ნიშნის გამოყენების. კრიტერიუმები არის საკმაოდ ისეთი კრიტერიუმების ჩამონათვალი, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს საწარმო, აუცილებლად უნდა ქონდეს დანერგილიანი, დანერგის ეტაპზე უნდა ქონდეს კრიტიკული საკონტროლო წერტილების მართვის სისტემა, რა უვნებლობის კუთხით საწარმოს, რა თქმა უნდა, უნდა ქონდეს უვნებელი პროდუქცია, უნდა აწარმოებდეს უვნებელ პროდუქციას, და რაც მთავარია, უნდა იყოს აღიარებული სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ. ასევე არის სხვა კრიტერიუმები, რომელიც გუშინდელ პრეზენტაციაზეც იქნა განხილული და ასევე მეწარმეებს კონკრეტულად ვისაც სურვილი ექნება, რომ გამოიყენოს ნიშანი, მათთან შეთანხმებით ეს კრიტერიუმები იქნება დაკმაყოფილებული. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ლაბორატორიული ანალიზი გაკეთდება არამხოლოდ საწარმოში იმ კონკრეტული პროდუქციის, რომელზედაც ნიშანი იქნება დატანილი, არამედ მოხდება არაგეგმიური ინსპექტირებები თვითონ სუპერმარკეტების აგრალური ბაზრების დახლიდან აღებული პროდუქტის, რომ ზუსტად ეს გარანტი იმისა, რომ ეს ნიშანი ამ ნიშნის ქვეშ მოიეზრება პროდუქტი, რომელიც დამზადებულია ნედლი რძით, იყოს დაცული. ქალბატონელა, ასევე საინტერესოა, რატომ დავიწყეთ საუბარი კონკრეტულად რძის შესახებ და რა მაგალითად სხვა პროდუქტზე? რაზე მიანიშნებს ეს ფაქტი? ხომ არ მიანიშნებს იმაზე, რომ ჩვენი ქვეყნის ბაზარზე არსებული პროდუქციის ხარისხი არ არის ამ ეტაპისთვის დამაკმაყოფილებელი?
გამომდინარე იქიდან, რომ კავკასიის ალიანსების პროგრამა, რომელიც ფინანსდება შვეიცარიის განვითარების ან მთავრობის აგენტოს მიერ და ხორციელდება მერსი კორპსის მიერ, საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ, მუშაობს ხორცის, რძის, მატყლისა და თაფლის სექტორში. შესაბამისად, ჩვენი მიმართულების ფარგლებში მოხდა ამ ნიშნის შემუშავება ყველისა და რძის პროდუქტებისთვის, თუმცა იგეგმება ასევე ხორცის პროდუქტებისთვის მსგავსი ნიშნის, ასე ვთქვათ, შემუშავება. Ახლა საინტერესო ასევე ისის, რომ ჩვენ ვახსენეთ აღდგენილი რძე, რძის ფხვნილი და ასე შემდეგ, ჩვენ ვინც გვიყურებს მაყურებელს, შეიძლება გაუჩნდეს კითხვა, სახიფათოა კი ეს რძის ფხვნილი, ამის შესახებ რას გვეტყვით, იმიტომ რომ რეალურად არ წარმოჩნდეს ისე თითქოს რძის ფხვნილისგან აღდგენილი პროდუქცია საზიანოა ადამიანისთვის, ამის შესახებ რას გვეტყვით? კი ბატონო, ანუ თვითავად ფხვნილი, რძის ფხვნილი არ წარმოადგენს საშიშს, ასე ვთქვათ, არ არის უვნებელი ადამიანისთვის, მაგრამ ეს არის ცხიმ გამოცლილი და მისგან პროდუქტის დასამზადებლად მეწარმეები იყენებენ ცხიმს. ეს ხშირ შემთხვევაში არის ჩვენ შემთხვევაში, ჩვენ პრაქტიკიდან გამომდინარე, ეს მცენარეული ცხიმია, თუმცა ასევე შესაძლებელია ცხოველური ცხიმის გამოყენება და მისგან პროდუქტის დამზადება, რომელიც თვითღირებულებას უზრდის პროდუქტს. შესაბამისად, პრაქტიკაში მიღებულია გამოიყენონ მცენარეული ცხიმები, რომელიც უკვე მავნია ადამიანის ჯანმრთელობისთვის და არაერთხელ იყო გაშღერებული და ვისაუბრია, რომ პალმის ზეთი მაგალითად, რომელიც დიდი რაოდენობით შეიძლება იყოს გამოყენებული. ეს არის უკვე საზიანო ადამიანის ჯანმრთელობისთვის, თორე თავად ფხვნილი, რომელიც არის ცხიმ გამოცლილი, მშრალი, ეს რა თქმა უნდა უვნებელია. გაბატონელა, ელოდები თუ არა მომხმარებლისგან გამოხმაურებას და ბოლო კითხვა ჩვენის, ზოგადად საინტერესოა, რამდენად ინტერესდება ქართული მომხმარებელი ამ მსგავსი ტიპის ინფორმაციით და რამდენად იქნება მათთვის ქართული ნიშნის შემოღება დამხმარე ფაქტორი არჩევანის გაკეთების დროს? კი ბატონო, ანუ მე როგორც თავში საუბრისას ვახსენე, მომხმარებელთა კვლევაში მომხმარებელმა გამოთქვა სურვილი, რომ მზად არის გადაიხადოს თუნდაც ცოტა მეტი და იცოდეს რას ყიდულობს, იცოდეს იმაში, რომ ეს არის ნედლერძი ნაწარმოები პროდუქტი და მას როგორც ინტერვიუს დროს აღნიშნეს, უნდათ რომ იყოს, მათ უნდათ რომ შეიძინონ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი, რომელსაც თავად მომხმარებელი ახასიათებს, რომ ეს არის პროდუქტი, რომელიც იწარმოება ჯანმრთელი საქონლისგან, რომელიც საძოვარზე ძოვს, რომელიც თავისუფლად ძოვს საძოვარზე. შესაბამისად, მომხმარებლის ამ შემთხვევაში მოლოდინები იქნება გათვალისწინებული და ეს ნიშანი მათ არჩევნის გაკეთებაში დაეხმარება და შესაბამისად იყიდიან ნედლერძად დამზადებულს სურვილის შემთხვევაში. რაც შეეხება თავად მეწარმეებს, მინდა აღვნიშნო, რომ ღონისძიების შემდეგ უკვე 19-მა მეწარმემ პირველადი განაცხადი შეიტანა ნიშნის გამოყენების თაობაზე და ინტერესი მეწარმეების კუთხიდან ძალიან მაღალი იყო. შესაბამისად, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. მაყურებელს შევახსენებთ, ჩვენ ამ თემების შესახებ არაერთხელ გვექნება თქვენთან საუბარი, სამომავლოდაც ვისაუბრებთ სურსათისმშენებლობის შესახებ, თანამშრომლობის ფარგლებში, რა თქმა უნდა, ჩვენი გადაცემისა და მერსიკორფის თანამშრომლობის ფარგლებში. ჩვენ კი თქვენ გემშვიდობებით და წარმატებებს გისურვებთ. ჩვენი სტუმარი იყო ლელა კობათიძე, კავკასიის ალიანსების პროგრამის მთავარი ოფისის კოორდინატორი.